მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე ტრადიციულად და მინდა მოგაწოდოთ ტაროს საჯარო გაშლიდან ასეთი ინფორმაცია. მოდით მთელი კვირა როგორ იქნება თქვენთან მიმართებაში. მთელი კვირა. ნახოთ. როგორი ენერგეტიკა იქნება, როგორი ენერგოინფორმაციული ველი გექნება მთელი კვირის განმავლობაში. თქვენი ჩანაფიქრები მთელი კვირის განმავლობაში, როგორ განხორციელდება ამა თუ იმ ადამიანთან ურთიერთობა, ამა თუ იმ სიტუაციაში თქვენი ყოფნა, შეიძლება ჯანმრთელობის საკითხიც გაინტერესებდეთ, კარიერული საკითხები გაინტერესებდეთ აი ამ კვირაში. ნახოთ ამ ყველაფერზე რა ინფორმაცია იქნება ტაროს თქვენთვის. თქვენთვის გაიშლება ლოს კარაპეოს დასტა. ტარო რაიდერ ვაითი. და რამაიზამაიც ეს არის. აი ეს ჯუბია. ან და მეტი წამით. კი ბატონო. აი ეს დავაყენოთ. მე ამას გაჩვენებთ. აი ეს. აი ეს დასტა. ტარო რაიდერ ვაითის დასტა. აი ესეთი კლასიკური. დაშით ვიდეოს ბოლომდე მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ძალიან გამოგადგეთ ეს ინფორმაცია მთელი კვირის განმავლობაში. დაპროგრამდით პოზიტიურად. ეს ერთის მხრივ კარგიც არის, განეწყვეთ. დაპროგრამდით, ანუ განეწყვეთ, განეწყვეთ პოზიტიურად. რაც არ უნდა ცუდი სიტუაციის მოლოდინში იყოთ, მიდგომა შეცვალეთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ, ხომ, რა კარგი და თუ ისე არ იქნება, როგორც თქვენ არ გინდათ, კიდევ უკეთესი. გესმით? აი, ასეთი მიდგომა გამოიმუშავეთ. მიხვდით, ხომ? თუ ისე არ იქნება მოცემული სიტუაცია, ან ჩაფიქრებული სიტუაცია, როგორც თქვენ არ გინდათ, ესე იგი, სამაროთ თulis ასე საჭიროთ ამ ეტაპზე თქვენთვის. ხო, ხვდებით. რაღაც უარესისაგან შეიძლება გიცავთ სამყარო. და ამიტომ ამ ყველაფერზე დაფიქრება ნამდვილად ღირს. რატომ არ ხდება ისე, როგორც თქვენ გინდათ ყოველთვის, ხო? რატომ არ ხდება? ამიტომ ვნახოთ აბა რა სიტუაცია და რა ინფორმაცია იქნება ტაროდან თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ და მისმინეთ. ესე იგი, როგორ ხედავს? ძალიან ბევრი მტვერი შემოდის ქუჩიდან, ვერავუდივარ მაგიდის წვენდას. ესე იგი, როგორი იქნება კვირა, მთელი კვირა? როგორი იქნება მთელი კვირა? მოდით ასე გავყოთ კვირის პირველი ნახევარი და მეორე ნახევარი. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი და შაბათი. ნახოთ. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი. ნახოთ აბა როგორ ხედავს კვირა, თელ კვირას ამ შვიდ დღეს როგორ ხედავს და კვირასაც ვიტყვიებ, შემდეგი კვირა, კვირა დღე, რა დაშალა კვირა დღე, მაგრამ ერთი დავსვით. ნახოთ აბა ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი. ეხლა აქ ამოვიდნენ ასეთი პერსონაჟები: ქალბატონი, მამაკაცი და აი ამ პერსონაჟებთან დაკავშირებული სიტუაცია დაძაბული. კვირის პირველ ნახევარში შეხება გექნებათ ამ ადამიანებთან. ან შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც განვარტოთ აი ეს საკითხი, სადაც ქალბატონი ამოვიდა. სიტუაცია დაძაბული, რომელიც მოითხოვს თქვენგან მეტ გონიერებას, მეტ აზროვნებას, მეტ დიპლომატიურ მიდგომას. აი რაღაც ესეთი სიტუაცია კვირის პირველ ნახევარში. და ეს მიდგომა საჭიროა ერთის მხრივ, თუ დავუშვათ პირველ საკითხებთან გაინტერესებთ, ერთის მხრივ მამაკაცთან და ვისაც ფინანსური საკითხები აინტერესებს, მაშინ ხელმძღვანელობასთან.
დიპლომატიური მიდგომა. Და ნახოთ ახლა აქ ჩანს ცოტა ისეთი ნერვიულობა და დაძაბულობა და როგორ გამოდიხართ აი ამ დაძაბული სიტუაციიდან. Ნახოთ. Ამ დაძაბული სიტუაციიდან თქვენ გამოხვალთ დიალოგის გზით. Ნახეთ. Დიალოგის კულტურული საუბრის, კულტურული დიალოგის გზით. Დიალოგით ყველაფრის მოგვარება შეიძლება, ყველაფრის კულტურული დიალოგით. შვიდათ, გაწონასწორებულად. ხო, ისე რომ ხელმძღვანელობასთან, ან პირად საკითხებს თუ განვიხილავთ მამაკაცთან, ურთიერთობა დაალაგდება დიალოგის გზით. მშვენივრად. Ეხლა კვირის მეორე ნახევარი ნახოთ. კვირის მეორე ნახევარი. კვირის მეორე ნახევარი, გაცილებით უფრო პოზიტიური და გაცილებით უფრო გაძლიერებული ჩანხართ თქვენ საკუთარ თავთან მიმართებაში. აქ რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ბედნიერების რაღაცა ნიშნები, მინიშნებებია სამყაროდან. Და უკვე ნაყოფიც კი ჩანს, იცით, აი იმ მინიშნებების უკვე დაწყებულია ეს პროცესი და ეს შეიძლება ურთიერთობა არის. რაღაც ურთიერთობის ჩამოყალიბება რაღაცა შეიძლება ეს იყოს თქვენი ჩანაფიქრის განხორციელება. აი როგორც რომ გამოიღებს რაღაც რტოს მცენარე. რაღაც ახალი დაწყებული პროცესი. აი აქ ჩანს თქვენი ენერგეტიკა, თქვენი მხნეობა, თქვენი წინსვლა, თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი შნო და თქვენი მარიფათი. და აგრეთვე თქვენ ფიქრობთ კიდევ რაღაც ახალ იდეებზე. ახალი იდეებს, რომელსაც სახავთ, გზებს ეძებთ. ნახოთ, აბა რა გზებია ეს. გზები. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი დიდი სურვილია რაღაცას რომ მიაღწიოთ, რაღაცა რომ განახორციელოთ, თუმცა ამის პერსპექტივა და შანსი ნამდვილად არის, მაგრამ მანამდე, სანამ მიაღწევთ ამ თქვენს ჩანაფიქრს, ხო, მანამდე უნდა იზრუნოთ აი იმ ნიადაგზე, რომელ ნიადაგზედაც აპირებთ თქვენ ამ ოცნების თუ ფიქრების განხორციელებას. თუ ნიადაგი არ ექნა, ან საფუძველი თუ არ ექნა, მაშინ ეს ოცნება და ეს თქვენი გეგმები არ იქნება ისეთი მყარი, იცით? გამყარებული არ იქნება და მალევე ჩამოიშლება ეს თქვენი რაღაცა შექმნილი. ამიტომ ჯობია რომ ჯერჯერობით ამ ეტაპზე იზრუნოთ თქვენს აი სიმყარეზე, ნიადაგზე, საფუძველზე. გაცილებით მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე. სწორი გზების გამონახვა. აი ესეც უმნიშვნელოვანესია აი ამ გზაზე, რომელზედაც თქვენ დგახართ. სწორი გზების გამონახვა, სწორი გზის შერჩევა, სწორი კურსის შერჩევა. ნახოთ, რამდენად შეძლებთ თქვენ ამას, აბა ნახოთ. რამდენად გაქვთ ეს თქვენ ეს უნარი, ეს პოტენციალი, რომ თქვენ სწორი გზა შეარჩიოთ აი ამ გზაზე. საუბარი გვაქვს კვირის მეორე ნახევარზე. ფიქრობთ თქვენ ამაზე? დიახ, ფიქრობთ. კიდევ კარგი რომ ფიქრობთ და ამას აცნობიერებთ თქვენ, რომ თქვენი ოცნების მისაღწევად საჭიროა ჯერ თქვენი ზურგის გამაგრება, თქვენი ნიადაგის გამყარება, ხო? კი ბატონო, საჭიროა. თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები, კი ბატონო, ოცნებების ასრულების პერსპექტივა არის დიდი. და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი ამ კვირის მეორე ნახევრიდან. და იცით რა არის უკვე მიზანი და აი უკვე თქვენი გზაც უკვე გაცნობიერებული გაქვთ, მაგრამ ჯერ აკვირდებით. ძალიან კარგი უნდა დააკვირდეთ. აბა ის არის კარგი რომ დაუფიქრებლად გადადგათ ნაბიჯები. ნამდვილად თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, აი რაღაცა სული შთაბერვა, რაღაცა ახალი ეტაპი, ახალი კარგი სიცოცხლე, რაღაც ახალი წამოწყება. კი ბატონო, საკუთარი თავის იმედი გექნებათ. იმდენად მოძლიარდებით, რაღაცა ბერკეტები გაქვთ თქვენ. ბერკეტები, ეს იქნება ფინანსური ბერკეტი, ეს იქნება გონიერება, ეს არის ემოციაც, გაწონასწორებული ჩანხართ. გაწონასწორებული, პირველ რიგში საკუთარი თავის იმედი გაქვთ. და ნახოთ ახლა ჩვენ
ვნახოთ, ეს მოიცადეთ, რა ვნახოთ ახლა ერთი წამით. შეკითხვა. შეკითხვა, კვირა, აი ამ კვირის გადასახედიდან. ამ კვირის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო? Ну, ახლო მომავალს, აი ესე ესე ვთქვათ. ახლო მომავალს. ეს კვირა იქნება ილუზიების და ოცნებების კვირა და აგრეთვე გაცნობიერების კვირა. რომ გააცნობიეროთ რაღაც რაღაცებს, თქვენი შესაძლებლობები, შეიცნოთ საკუთარი თავი, თქვენი შესაძლებლობები გაიაზროთ, გააცნობიეროთ და დასახული მიზნები, რაღაც სწორი გზების შერჩევა. აი ეს კვირა დაეთმობა მაგ საკითხს. და ვნახოთ ახლა ახლო მომავალი ამ კვირიდან როგორ ხედავთ თქვენ. Ну დაიძაბებით. Ну დაიძაბებით, ჩემო კარგო, იმიტომ რომ დაძაბულობა უშლის ხელს წარმატების შემოსვლას. გამოჩნდება პერსპექტივა ახლო მომავალში, მაგრამ შიშით დგახართ. Ну დგახართ შიშით, ნახეთ. 10-იანის კვერთხები ამოვიდა. თქვენი აქტივობა საჭირო აქვს, სხვა არაფერი. თქვენი აქტივობა და მიაღწევთ კიდევაც თქვენ საწადელს, თქვენ ჩანაფიქს, მხოლოდ აქტივობა. მაგრამ ახლა აქ ისეთი აქტივობა, რომ წალქვეშა დინებებიც არსებობს. რაღაც რაღაცები არ გაგებაროთ, ხო? აქტივობა ერთია, მაგრამ იქ უნდა ყველაფერი უნდა იყოს გათვლილი ძალიან გონივრულად და ძალიან ჭკვიანურად. სურვილი არ უნდა აბრმავებდეს ადამიანს. სურვილი არის ერთი, მაგრამ წალქვეშა დინებების გააზრებაც აუცილებელია. რა შეიძლება მოყვეს ამა თუ იმ ნაბიჯს? კარგით, რა შეიძლება მოყვეს თქვენ ჩანაფიქრს? რა შეიძლება მოყვეს? მოდით, ძალიან გაგვიგრძელდა. აღარ გვინდა ახლა რა შეიძლება მოყვეს და ასე შემდეგ. ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ აი ამ თემაზე, ვისაც აინტერესებს, პერსონალურად გავშალოთ, მოდით და პერსონალურად და ინდივიდუალურად თქვენ დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. იმიტომ რომ აქ ახლა რო გავაჟღერო მე ეს ინფორმაცია, შეიძლება ბევრი ადამიანი დაპროგრამდეს და შეიძლება ეს არაწყობდეთ მათ. და კვირა დღე დაგვრჩა, კვირა. კვირა დღე იქნება ერთგვარი რელაქსის დღე, ერთგვარი მოშვების დღე და მართლაც დასვენების დღე და სასიამოვნო შეხვედრის დღე. შეიძლება თქვენკენ გადმოდგას ნაბიჯი საყვარელმა პიროვნებამ, საჩუქრით ან სასიამოვნო წინადადებით. შეიძლება ეს იყოს გასეირნებაც, არგი რომანტიკული გასეირნება ან მეგობრული გასეირნება ქალაქ გარეთ ან სადმე სასიამოვნო ადგილას დასხდომა, აი რაღაც ესე. მოკლედ, აი ასეთი მშვენიერი სხვადასხვაგვარი ფიქრიანი კვირა გელოდებათ, საკუთარი თავის შეცნობის კვირა გელოდებათ და მომავლის გზების დასახვის კვირა გელოდებათ. Ну ერთადერთი რა უნდა გისურვოთ? კი უნდა გისურვოთ წარმატება ყოველივე ამის მერე და ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილი გექნებათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავდგათ დრო საათი თქვენთვის და გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე ინტერესებზე. როგორ მონახოთ ესა თუ ის გზა? ესა თუ ის გზა მიგიყვანთ თუ არა ჩანაფიქრამდე? გესმით? რამდენად რეალიზებადია თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი გეგმები ამა თუ იმ ადამიანთან, ამა თუ იმ სიტუაციაში და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, შემოკარგება, ბედნიერება, ღვთისმფარველობა და შეგსრულებოდეთ თქვენი ჩანაფიქრები ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. ჩვენი საუბარი მივიდა დასასრულამდე, მიაღწია, ну, ჩვენი გაშლა ასეთნაირად დასრულდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ, რომ მიყურებდით, რომ ისმენდით და ჩემთან ერთად რომ იყავით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.